2020 წლის საპარლამენტო არჩევნების დღეს ყურადღების ცენტრში არაერთი ქალაქი თუ საარჩევნო უბანი მოექცა. მათ შორისაა ხულოს მუნიციპალიტეტის ორი სოფელი წაბლანა და წაბლიანი. სოფლები, რომელთა მოსახლეობაც 31 ოქტომბერს საარჩევნო უბნებთან შეიკრიბა, თუმცა საკუთარი კონსტიტუციური უფლების გამოყენებაზე უარი პროტესტის ნიშნად თქვა. ადგილობრივების პროტესტის მიზეზი არ ყოფილა ერთჯერადი, მყისიერი გადაწყვეტილება. ამბავი წლების წინ იღებს სათავეს და დღეისთვის ბევრ სხვადასხვა წუხილს აერთიანებს. კონკრეტულად გეტყვით, რომ ამ ორ სოფელში 1000 ამომრჩეველია და ერთი ამომრჩეველიც არ მისულა არჩევნებზე. საქმის სათავე სწორედ აქ იწყება, იქ ვდგავართ ჩვენ, სადაც 1999 წელს გასულ საუკუნეში ეს სოფელი დაიმეწყრა. მიწაში ჩაიყოლა 24 ადამიანის სიცოცხლე. მაშინდელმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა ჩვენი განსახლება. რამე თუ ჩვენ სოფლებში ცხოვრება შეუძლებელი იყო. შეუძლებელი იყო გეოლოგიური დასმების საფუძველზე წაგვიყვანეს პანსიონატებში. დავიწყეთ იქ ცხოვრება პანსიონატებში, მაგ დროისთვის კვება, წყალი, საჭმელი ყველაფერი ჰქონდა, მაგრამ დაინგრა საბჭოთა კავშირი, ქვეყანაში მძინვარებდა სამოქალაქო ომი. ჯერ წყალი მოგვიწყვიტეს, შემდეგ შუქი აგვართვეს, მერე საკვები შეგვიწყვიტეს და იძულებული ვიყავით მოსახლეობა დაბრუნებულიყავით სოფლებში. მეწყერის შემდეგ გეოლოგიური დასკვნების მიუხედავად მოსახლეობა იძულებული გახდა სოფელში დაბრუნებულიყო. დაბრუნება ბევრი სირთულის გადალახვასა და ყველაფრის თავიდან დაწყებას გულისხმობდა. სოციალური საცხოვრებელი, რომელსაც ორი სოფლის მოსახლეობა დიდი ხნის განმავლობაში ელოდა, ხელმისაწვდომი მხოლოდ 25 წლის შემდეგ გახდა. თუმცა არსებობს ბევრი თუმცა. კერძოდ, სახლები, რომელიც მოსახლეობას გადაეცა, არ არის უზრუნველყოფილი ნორმალური საცხოვრებელი პირობებით, მათ შორის გაზით, წყლითა და ელექტროენერგიით. მიწას, რომ სადაც უნდა აშენებულიყო ჰესი, ჩვენ არ ვთმობდით. თავრობის შუამდგომლობით, კომპანიასთან უშუალო მოლაპარაკებებით მივახციეთ შეთანხმებას, რომ ქალაქ ბათუმში უნდა აქშენებოდა ბინები, ავარიული შენობები გადმოქცეს, სადაც გაუმართავია ყველაფერი, ინფრასტრუქტურა ნოლია ფაქტიურად, არ არის წყალი, გაზი, შუქი, ჩვენ ბინებში არ არის, რაზეც თხოვთ თავრობას შუამდგომლობას, რომ აი ამ კომპანიამ რაც ზარალი მიგვაყენა სოფელს, აი ეს ბინა კი არა, არაფრად არ ღირს ის. ალბათ ნახევარი ბათუმი ჩვენ ძირეულ საცხოვრებელ, სადაც ცხოვრობთ, წყალი ჩავარდა. სრულიად დინარები გაქრა, დინარები აღარ არსებობს. სახლები დაიბზარა. კატასტროფული მდგომარეობების შექმნა ჩვენ სოფელში კომპანიამ და გვამადლია, გვაყვედრიან იმ ბინებს, რომელსაც კარს გააღებდა, თითქმის არაფერი არა, ნოლია ყველაფერის. და ეს კარიც არ ვარგა, ის კარიც არ ვარგა. ორივე სოფლის მაცხოვრებელთა ნაწილი იძულებული გახდა საცხოვრისი გაიყიდა. უმეტესობა კი დღემდე ვერ ახერხებს სარემონტო სამუშაოების დაწყებას. შესაბამისი ფინანსების მოძიება არსებულ პირობებში ფაქტობრივად შეუძლებელია. 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებზე წაბლანასა და წაბლიანის მოსახლეობა სკოლის ეზოდან ადევნებდა თვალს საარჩევნო პროცესს. ყველა წინამორბედი არჩევნებისგან განსხვავებით, ამ შემთხვევაში ისინი იყვნენ არა ამომრჩევლები, არამედ გარე დამკვირვებლები და სწორედ ამ ფორმით ცდილობდნენ დანარჩენი საქართველოსთვის საკუთარი ხმის მიწვდენას. ჩვენ გადმოგვეცა სოციალური ბინები მოგეხსენებათ და სოციალური ბინა გადმოგვეცა, მაგრამ არ არსებობს სოფლიოში ფაქტი სოციალური ბინა გადაეცას ადამიანს შავი კარკასით. მაგრამ ჩვენთან ეს მოხდა და ამიტომ ჩვენ განვიცდით უსამართლობას და დაჩაგრულად გძნობთ თავს, მაგრამ ჩვენ ამის გარდა სხვა გზა ვერ ვნახეთ თავრობასთან ჩვენი ხმის მიწვდენის. ქონდა აქციები თავრობის სახლის წინ სოფელში გამაფრთხილებელი, მაგრამ არანაირი რეაგირება არ მოყორია. არჩევნებს გამოუცხადეთ ბოიკოტი და შევასრულეთ კიდე. ანუ ეს იყო ჩემთვის, აი როგორ იცი, თითქმის ტყვია გესროლოს გულში ადამიანმა. ანუ არჩევნებზე იყავი, უყურებდი გარედან როგორ მიდიოდა საარჩევნო სისტემა, ანუ სტრუქტურა, როგორ მიდის მთელი საქართველოს არჩევნებზე, როგორ იღებს მის სუბიექტურას, როგორ აფიქსირებს, მაგრამ შენ ვერ შედიხარ იმის გამო, რომ შენი ხმა ვერ გააგონე ვერავის და შენი ხმა ვერ დაი, ანუ შენი უფლება ვერ დაიცავი და შენ თავს გცნობ დაჩაგრულად. ცარიელი შავი კარკასი მოგცა, ცარიელი შავ კარკასით რით მოგვეწყო ჩვენ? არაფერი არ გვაქვს ესეთი შემოსავალი, მის ფინები მოგვეწყო. აუცილებლად უნდა გამოგვეტანა მაშინ კრედიტი, კრედიტი გამოიტანოთ, რით გადავეხადოთ. პურის ფქვილის ფული არ გვაქვს ზოგჯერ, ერთი პენსიით რა უნდა გავაკეთო, ოჯახი უნდა ვარჩინო. მე ისე მიჩვეული ვარ, რომ სულ არაფერი არ იყოს, მაინც ვერსად ვერ წავალ.
აქ ხდებოდა აქ აქ გამოვთხოვდი, მაგრამ სოფელში დაბადებული, სოფელში გაძლიერ, მინდა რომ აქ ვიყო. ვერ წავალ ხალახში ვერ ვიცხოვრე, მე მირჩევნია პატარა ბოსტანი მქონდეს და სოფელში ვიყო. ბაღი რომ იყოს ძალიან კარგად ას გაჩერდემიან, ჩემი შვილები აქა ძალიან მინდა რომ ბადიშები ბაღში მიყვანო, მაგრამ არც ბაღი არ არის. ბაღის აშენება ძალიან კაი იქნება, სკოლა არის, მაგრამ ცოტა სარემონტოც არის, არ მოგწონს, პირობები არ მოგწონს სკოლის, არც აქ და აქ წაბლიანში. ყველა თავრობიდან გული ხტკივა, რა ვიცი მე, არ ვიცი რა როგორი თავრობა უნდა მოვდეს, ვერ ვიცი. რაც არ უნდა ის თავრობა მოვდეს, ჩვენი პირობები თუ არ დააკმაყოფილეს, არჩევნები წაბლანაში არ ჩატარდი. სოფელში სოციალური საცხოვრებლის პროექტს წინ უძღოდა ჰესის მშენებლობა. ახალი არ იქნება იმის თქმა, რომ ჰესების მშენებლობის პოლიტიკა საქართველოში პრაქტიკულად ყველა ჯგუფის ინტერესს ემსახურება, გარდა იმ მოსახლეობისა, რომელიც ადგილზე ცხოვრობს. გამონაკლისი არც ეს შემთხვევაა. ჰესი აშენდა და აშენების პარალელურად, როგორც ადგილობრივები გვიყვებიან, უამრავი თანდევი პრობლემა გამოიწვია. უმთავრესი კი მათ შორის წყლის დეფიციტია. წყლით სავსე ჰესმა სოფელი წყლის გარეშე დატოვა. ეს წყალი ცოტა მოედინება ახლა, რადგან ახლა რო გაწვივნა წვიმის შედეგად რაღაც ორი დღის განმავლობაში ეს წყალი ახლა წამოვიდა, თუ არა ეს წყალი არა ზღვაში არაფერი არ იყო აქ წვეთი და გამოყვანილიყო ეს გერგვერდი ჩემი მოსაიკიდან, ანუ მილით შლანგით და ჩაუშვირო მოსახლეობა, ისარგებლოს მოსახლეობის საქონლები გამოვა რაღაც პერიოდ ყია რამე და იმის დამიხედვით თორემ ეს ჩაშებული წყალი თუ გამოყვანილია გვერდიდან იქიდან ისიც მოდის წვიმის შედეგად გამოდის ის წყალი რომელსაც სარგებლობთ. ჩემ სახქვეშ გაიარა გვირავმა. დადგმული ქონდნენ აპარატურა და იმით ამოწმებდნენ ჩემ სახლს. რავი და არ მომაქცია არც აგ ესმა ყურადღება, არც თავრობამ არ მომაქცია. რამდენჯერ შევიტანე განცხადება და მუთხარი რომ ასეთი ამბავი ამეთქი სახლს ქვეშ რომ აფეთქებდნენ, სახლს ყევა ქონდა. ძალიან ძლიერი რყევა ქონდა. მაგრამ არავინ არ მოსულა და არ უთქმია რომ როგორ ცხოვრობ და როგორ არსებობ თაქავ. ვიარსებობ და ხომ გინდა ბაღჩაში მოიყვანო მოსავალი, რამე მოიყვანო. დინარები არასდროს არ ჩამშრალა, მე 45 წელი აქ ვცხოვრობ და რაც ეს აგესი გაკეთდა, იმას მე წყალი არ გვაქვს, მდინარე აღარ არის საერთოდ. მაისში უკვე წყალი არ არის, ძროხავ რომ წყალი დალიოს, გარეთ ვერ დალევს. ჩემი წინაპრები სარგებლობდნენ ამ წყალს და ბაბუა ჩემიც ამ წყლის გულისთვის დასახდა აქ. აქიდან გადიოდა ჩემ სეზონში წყალი და ვსარგებლობდით ამას. 2014-13 წლებში შემოვიდა კომპანია, რომელიც გაიყვანა გვირადმშენებლობები აწარმოა და წავიდა ჩავარდა ეს წყლები საერთოდ. არა მარტო მე, მთელი ჩემი სამეზობლო, ყველა მთელი სოფელი ასე ვართ გაწვალებული, დილით ავდგებით ბალონებით ხელში გავბივართ წყლის მოსატანად. ეს ყველაფერი როდის დასრულდება ბოლოს და ბოლოს, ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენთვის. ჩვენ კიდე ერთხელ, კიდე მრავალხელ არ გავჭირდებით მოვითხოვთ ამ ჩვენ საკუთრებას, ჩვენ წყალს, რომელიც სოფელში ვიარსებოთ, სხვა საარსებო სოფელში აღარაფერი აღარ გვაქვს. თუ ასე გაგრძელდება და ეს წყლები აღარ მოვა, იძულებული იქნება ეს მომავალი თაობა ჩემს შემდეგ იძულებული იქნება დატოვოს სოფელი და წავიდეს, აღარ მოვიდეს საერთო სოფელი და არც მოიკითხოს, იმიტომ რომ წყალი არ არის და იქ ცხოვრება შეუძლებელია ყოველთვის. პირველი არის ცხოვრებაში წყალი, რომელიც უნდა ისარგებლოს ყველა მხრივ. მამა აქ ყავს დასაფლავებული, ბაბუა, ბებია, მე აქ დავიბადე, აქ გავიზარდე და მე აქ მოკვდები მე. როგორც ჩანს, ორი სოფლის ამგვარი გაერთიანება ერთსულოვნებისა და თვითორგანიზების თვალსაჩინო მაგალითია. ასე ხდება მაშინ, როდესაც უსამართლობის განცდა გაუსაძლისი ხდება. უყურადღებოდ დარჩენილი მოსახლეობის პრობლემები კი უცხოა ყველა ხელისუფალისთვის, ყველა პოლიტიკური ჯგუფისთვის და ზოგადად საზოგადოებისთვის. როდესაც შენი არ ესმით, იძულებული ხდები გამოსავლის ახლებურ გზებსა და ალტერნატივებზე იფიქრო. ლოგიკურია კითხვა ალბათ, და მაინც რატომ ბოიკოტი? 1995 წლიდან არჩევნებში მონაწილეობდა. იცით როგორი მძიმე იყო ჩემთვის ასეთი გადაწყვეტილება მიმეღო, რომ არ მისულიყავი არჩევნებში. ყოველთვის ფიქრობდი, რომ ჩემი ხმა ნიშნელოვანია, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ფიქრობ, რომ ჩვენთვის არჩევნებმა დაკარგა ფასი და აზრი. როდესაც ერთი და იგივე ფორმაში 4-5 არჩევნებს გადააგორებენ ერთი და იგივე მოტყუებით, გეუბნებია, რომ შეგისრულოთ თქვენ მოთხოვნებს დავაკმაყოფილებ და არჩევნების მერე მიდიან და იკარგებიან. უბრალოდ ვიფიქრეთ, რომ ჩვენი პრინციპული გადაწყვეტილება გვინდა, რომ გაიგოს თელმა ქვეყანამ და ეს ყოფილიყო
ზეპარტიული და არესარგებლეს პარტიებს და ჩვენ გვინდოდა ნათლად დაგვეხატა ჩვენი გულისტკივილი. აი ამარჩევნებს და მე მგონი შევძელით.